ერა ქვიანს სახელი ვითხარხებს ორი ჩახარიელი. მომ ქვიანს მისაო გადმოხვეწილი ჭიელი. შენი სახელიც მასწავლე, შემი ხომ გითხარ მართლა. ჯოგოლამ ქვიანს მობილო ახასტა ისე გარადა. არ მოგიხდება ერთ ურჩის სიტყვა ვიღუნოთ მსტარადა. სახლი აქვს, ჯარეგას მიდგა. ხავი და ციხე გარადა. ამაღამ ჩემთან წამოდი, მე გაგიზღები თავადა. მით ვერ მიაბანთ შენს გულსა თქვენს გულის თქმასთან ზაფითა. დღეს თუმარია ეგ ჩემი თუნც ზღვა ემართოს სისხლისა. მითაც მე ვერ ვუღალატებ. ფისავ ღმერთს ქმნილი იმის. მე გთხოვ გაუშვა მუსავა მუსტანჯავდი ერადა. როცა გასცდება ჩემ ოჯახს იქ მოებყარი თავადა. ის გაუკიდავს თუმარი ქისტეთ სათქმულა ამბადა. რა დაგაშავე ისეთი რომ მომიხედით კარადა, თვის რჯული დაგვიწყებიათ, მიტომ იქცევით მცდარადა. ჩემს ოჯახს პასუხს რითაძლევთ, სახლში ხართ განაშარადა. ვაი თქვენ ქისტის შვილებო მომკარნო ჩემს კარ ჯარადა, უიარაღო საწვალებთ გული რასაგზნობს თავადა. შენაც ამასთან შაკკონავთ, თემის პირს რომ სწეხთავ ხედო. ჩვენი ნარჩევის დარღვევა შენ როგორ უნდა გახვედო. აღკეთდი ქოფაგები თავ დაუბდო ფშტერადა. ამ გიაურის გულისთვის ნერსასაყრობი მწერადა. არ იცი რომ შენი საქმეც დღეიდან წავა წერადა. რო ქოფაკო შენ ამბობ, ახლა ძაღლადაც გამხადე. უყურეთი ძაღს უყურეთ გამითამან დასადამდე. რა ქმნა უღმერთომ ეს რა ქმნა? გაგის და ჭკვაზებს ნარია. ჩემის კაცობის დაფსერ ლანძღვასაც მემართლებითა. ალახსა ვფიცავ გაგმუსნავთ მანამ ამკაფავ თხმლებითა. გრისხავდეთ საქვეყნის მადრი უსამართლობას სულებითა.